ხომიღებდი ჩუმჩუმა. აი, მეორე აფხანაგი როი დღეს ხო იერ. ხო ჩვა ხო ბარ დაგვიჭია, სიმართლე ხო ჩვენ ხარესა. ხო ბარ დაგვიჭია. ვინ? აი, გენათა და სურათი. სახელმე გვარი მიხარ. გამიშოლობა. როგორ არის? ო ახლა მე თუ სასურათოდ ვინმეს მომწორვარ, მაგაზე პრეტენზია არ მაქვს, არც ის. უბრალოდ აქ ერთი მომენტი არის, რომ ეს ადამიანები, ვინც ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდულ, ასე ვთქვათ, ფრთაში არიან გაწევრიანებული, გაფორმებული არიან სხვადასხვა IPF-ში და მე ვაფიქსირებ მხოლოდ ერთ ფაქტს, რომ სამუშაო საათებია და სამუშაო საათებში რატო არზიან ესენი თავიანთ სამსახურებში.